მე ვარ დალი კლემენტიდეს, ფინეთიდან ჩამოვედი საქართველოში, მუშაობ სკოლაში. შემიძლია დაუსრულებლად ვისაუბრო ფინურ სკოლებზე, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა და აღიარებულიც არის, რომ ფინურ საგანმანათლებლო სისტემა არის საუკეთესო მსოფლიოში. წლებია მუშაობ სკოლაში, დავიწყე მუშაობა როგორც სკოლის ასისტენტმა და ძალიან მომეწონა ეს პროფესია და ვასწავლი ასევე მუსიკას და ხელოვნებას. რეფორმები დაიწყო დაახლოებით 55 წლის წინ. სკოლის რეფორმებს ახდენენ პედაგოგები, ეს ფსიქოლოგები, სპეციალური კლასის მასწავლებლები და ასე შემდეგ. ის ხალხი, ვინც არის ძირითადად ჩართული, ესენი არიან ჩართულები ამ საკითხზე და ამ რეფორმებზე და რეფორმების გატარებაში. ფინური სკოლები დღესდღეობით